ფაქტზე. საინტერესო შეკითხვა იყო, დაგროვილი დანაზოგი საპენსიო ფონდში იძულებით დაგროვილი დანაზოგი. დაგროვილია 762 მილიონი ლარი. რატომ არ უბრუნებთ მათ მოსახლეობას? ეს ფული უკვე გაუფასურდა. წართმეული ფულს რატომ არ აძლევთ უკან მოსახლეობას? Ну, ეხა აქ არ გადავალ იმ დემაგოგიას ჩამიწვით თქვენ, რომ საპენსიო რეფორმა საერთოდ ქვეყნის ფინანსური სისტემის მდგრადობისთვის არის უნიშნოვალესი ელემენტი. ეხა ეს თქვენ ციცით და მეც ვიცით. თქვენ ეხა კონკრეტულად ვერ ვამბობ. ყოველთვის ჰქონდათ პოზიცია, რომ ამის გაკეთება არ შეიძლებაო, იმიტომ რომ პირველივე კრიზისშიო მთავრობა მიადგებაო და ამ საპენსიო ფონდსო დახარჯავსო და ხალხნო არა დოლარში. ამიტომ საპენსიო ფონდი არის ხელშეუხებელი. ვერასოდეს ვერავინ საპენსიო ფონდს ვერ შეეხება და ეს უნდა იყოს ერთხელ და სამუდამოდ ამ ქვეყანაში დადგენილი წესი. იმიტომ რომ ამ ქვეყანას არა აქვს ის ბუნებრივი რესურსები, რომ რეზერვები დააგროვოს ათობით მილიარდობით, რომელიც იქნება გარანტია სოციალურად დაუცველი ადამიანებისთვის ხანდაზმულობის პირობებში მსგავსი ტურბულენტული კრიზისების დროს ელემენტარული დაცულობა რო ქონდეთ. არამხოლოდ გამიგეთ? და ამიტომ გეუბნებითაც თქვენ როდესაც მომიწოდებთ რომ პოპულისტურად ჩვენ ასვებით ხა იცით ხალხს ეუბნები. ე ბიჭო, მაცადე ხლა რა? ბატონო გიგა. მაში გადი თუ არ? ბატონო გიგა, დაბრძანდით. ესე იგი შეხედეთ. ბატონო გიგა, გთხოვ დაბრძანდით. ჯერ ტურბულენტობა არიწება, ჯერ არის. შეხედეთ. აი ხა თქვენ რასაკეთებთ იცით? და რა არ მოსულა? აი რა არ მოსულა რა? აი რა არ მოსულა პირდაპირ გეონ. თქვენ ადამიანებს ეუბნებით რომ ხალხნო თქვენი ფულიო 762 მილიონიო აი სახელმწიფოს აგერ უდევსო და არ ხარჯავსო და თქვენ რო დღეს კრიზისში ხართ და სამსახური დაკარგეთო, არ გაძლევთო, მაშინ არ ეუბნებით რომ ამ ფულის დაგროვებაში სახელმწიფოს გარდა, მათი ფულის გარდა, კომპანიების ფულიც არის, სახელმწიფოს ფულიც არის და ეს არის ქვეყნის ფინანსური მდგრადობის და სხვა ამ ქვეყანას სოციალურად პენსიაზე ადამიანები რო გავლენ, სხვა რეზერვი არ აქვს.